ადრეული ქორწინება გოგონებზე ძალადობა ნუ გაათხოვებ ამ სლოგანით დღეს ოპერის თეატრის წინ ადრეული ქორწინების წინააღმდეგ მიმართული აქცია გაიმართა აქციის ორგანიზატორები აცხადებენ რომ 16 რამდე გოგონებთან სრულწლოვანი ქმრების სექსუალური კავშირის სისხლის სამართლის დანაშაულია სახელმწიფომ კი ამაზე თვალი არ უნდა დახუჭოს საქართველოში ყოველდღე 4 არასრულწლოვანი გოგონა დედა ხდება საგანგაშოა სტატისტიკა რომლის მიხედვითაც 2011 წლიდან 2013 წლის იანვრამდე 7367-მა გოგონამ მეშვიდე მეცხრე კლასში განათლების მიღება ადრეული ქორწინებისა და მასთან დაკავშირებული პრობლემების გამო შეწყვიტა. 25 ნოემბერს, როგორც მთელი საქართველოს მასშტაბით იმართებოდა აქციები ქალთობლების დასაცავად, კონკრეტულად არასრულწლოვანთა ადრეული ქორწინების დაგმობასთან დაკავშირებით ქუთაისშიც გაიმართა აღნიშნული აქცია. ასე ვთქვათ, დაინტერესებული პირები მოვიდნენ, რომლებიც შეეძლოთ ასე ვთქვათ გამოეხატათ თავიანთი დამოკიდებულება იმის შესახებ, რომ ეს ნებს ქვეყანაზე ზოგადად უამრავი უარყოფითი ზეგავლენა აქვს ნაადრევ ქორწინებას, კონკრეტულად გოგონების მიმართ და საერთოდ საქართველოში არსებული ვითარება გენდერული თანასწორობის კუთხით კვეთრად უარესდება და საჭირო არის კარგი მექანიზმები, ასე ვთქვათ, ეფექტური მექანიზმები ამ პრობლემის აღმოფხვრისათვის. ჩვენ დავაფიქსირეთ ჩვენი აზრი და გსურს, რომ 12 და 13 წლის გოგონები დაკავებულიყვნენ სწავლით, განათლებით, ასე ვთქვათ, თავიანთი თავის განვითარებით, ვიდრე ოჯახური საქმეებით, გათხოვებით და ასე შემდეგ. ესა გამართა აქცია ნაადრევი ქორწინების წინააღმდეგ, რომელიც ქალებს ეძალადობის ერთ-ერთი ფორმაა. მე როგორც გოგონა და ახალგაზრდა ვფიქრობ, რომ ეს უნდა აღმოიფხვრას ეს პრობლემა, რომელიც სამწუხაროდ საქართველოსში ძალიან გავრცელებულია და ჩვენ ვეცადეთ ამ აქციით, რომ მიგვეწოდებინა მოსახლეობის ინფორმაცია ნაადრევი ქორწინების უარყოფითი ფორმების შესახებ.